სალამი სასტავ, ესე იგი დაბრუნდი ისევ Brawl Stars ვიდეოთი. ესე იგი დღეს მინდა გადავიღო ვიდეო, სადაც 52 თასზე ავალ. მატჩებს, ანუ შეიძლება ვერ ვილაპარაკო, პროსტა მატჩებს ვიყომარებ და ცოტა, ანუ შევამოკლებ რა, ავაჩქარებ პროცესს, ანუ ავაჩქარებ და კაროჩე უყურეთ თქვენ რა და სანამ ეხლა მე მიკროფონს გავთიშავ, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი და დალიქეთ ვიდეო ყველანაირი, ანუ მართლა ძალიან დიდი მოტივაციაა ჩემთვის, რომ როცა ალაიქებთ ვიდეოს და ვაფშე უყურებთ მაინც, ან გამომიწერთ არხზე, ან რავი, ხო და მინდა რომ 42000 თასი ავიდე, იმიტომ რომ ანუ ცოტა ხანში მინდა რომ 45000-მდე გავწურო და 45000-მდე როცა ავალ, მაშინაც ვიდეოს დავდებ ალბათ, იმიტომ რომ უკვე ძალიან მინდა რომ ამ 45000-ის მერე რომ გავწრო 50000-მდე. ჯერ მთავარია ის გავხსნათ, კაროჩე რა. 42000 ჯერ. მე 45000 და ნელა-ნელა მოვიხოდებით რა. ხო და კაროჩე ეს იყო ის თქმაც მინდოდა, ეხა გავაგრძელებთ ვიდეოს იმის გარეშე, ჩემი ხმის გარეშე, მიკროფონი გათშვილი მექნება და მუსიკა იქნება კაროჩე. აბა თქვენი თვით. ესე იგი მეგობრებო, გავაგრძელებ ეხა ვიდეოს მიკროფონით, პროსტა ბევრს არ ვილაპარაკებ ეხლა. Every day I'm shuffling. Every day I'm shuffling. You want some? One pound you shuffle, two pound you pay. Every day I'm shuffling. You want some? The area has been sanitized. Every day I'm shuffling. Have some of that. Every day I'm shuffling. Every day I'm shuffling. კაროჩე ბოტებში მაყომარეს რა და რა მე არ თქვათ რომ ისაო რა თქვა. დაბალ თასიანი ბრაულერი თამაშობ და მე არ თქვა რომ თამაში აიცო და რაღაცები. Hello, hello, hello. არა, იგადავ. როგორი ბრაულერია ძმა ეს რა. ნუ წამოვხია. ვუ, მეგობრებო. დავიბრუნდებით შემდეგ მატჩში ეხავე. აუ, ბოტებში თამაში ასწორებს ძმა. უჰუ. ოპალა, ის არის გა, ასი არის გა. აუ ბიჭო, ამან რატო ვინი წაიღო უკვე? ესე იგი მეგობრებო, ეს არის მე მგონი ბოლო მატჩი და 42000-ს გადავალთ მოუხერები. ყოველ 1000-ზე გადასვლისას მე მგონი მე მინდა რომ ვიდეოები დავდო ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცნაირი მოღამი აქვს ეხა რა, აი ვიდეოები. ეს მე მგონი ბოლო მატჩია ეხა, მე მაგიტო არ ვაპაუზებ რა. აუ ამ ეს დიდი ზენა ჩაკეთეს. Eu sei o que este, eu sei o que este, quero ser este. ამ 20 ხა ბოტები არიან მაინც ესენი არ ფერებიზა. თამაში გახსენება მინდა რა, კაროჩე, იმიტომ რომ ესეთ კაი აკაუნტი მაქვს ის ცხვილი ახლა თამაში რო დავიწყებული რო ყომარობ. კაროჩე გონი დავდებით ისე ეგეჭველი, იმიტომ რომ შანსი არა რო ვარ და გვედო ახლა ჩვენ აი შატ იო, ესე ჩვენი 80,000, ოპაც. 42000-ს გადავედით, წამობარე, გავერთოთ პროსტა. ერთი მატჩი ვიყომაროთ ისა. მე რა ქვია? Brawl Ball-ი. რავი, მაინც პროსტა რა. ამი წესიერი ბრაულერით. ბოტებს მიმოვალე. ოპა, მიწით და აუ, რას ვექ. ეს კენჯიც არ მყავს, იმიტომ რომ აი თავი როგორ გამენებებინა მეყოლებოდა. მოდი რა, რა ბრაულერი. კაროჩე, შევალ მეგობრებო და დაგიბრუნდებით აუცილებლად. ესე იგი მეგობრებო, ორდელიუსით გადავწყვიტე შევიდე, იმიტომ რომ რაღაც სკინი ვიყიდე წინებზე და მოღამი მაქვს მართლა რომ ანუ მაგრად მევასპა ეხა კორდელიუსი თვითონ ხომ მევასპა და კორდელიუსი ამ სკინით ვაფშე მაგარია. აი და არ ვიცი სხვები რა ფიქრობს, მაგრამ მაგრად მევასპა და მოვალ მეტად ბოტები არიან მაინც და აუ ეხლა გავაკეთე რომ როცა ახალი გაშლილები არიან რო არ ანუ ორდელიუსი ამას გაშლილობ აუცილებლად გამოიწვევთ. მე სხვადასხვა თამაშების ვიდეოებს შემოვთავაზებთ. ეხლა Roblox-იც შეიძლება გადავიღო და რავი Minecraft-ს აუცილებლად გადავიღო. აი აუცილებლად. მოდი შევიდეთ ისე რომ play game ვქნათ. Minecraft-ში ბედვარს მინდა ძალიან რომ გადავიღო. ისე წინა ვიდეოში 74 ვიტანა ხოშფერობა, ყველაზე მეტი ნახვა ჩემ არხზე რა. აი shorts ვიდეოებზე მაგაზე ეგ მართლა აუ მოდი ბაბა ბიჭო, ერთი არ მოდი. აი რა. აგინდოდა ძმა, ჩემთვის ხო არ. არ დაგაცდიან კაცთან. ისე მეგობრებო, კომენტარებში რა ვინც მიყავთ დაწერეთ. 5000 ბლინკში რა. აი ხა შენ გიგირე. აი ეგრე. ეს ხო ხელს გიშლიდა და ეხა ეს დავიჭირე. აუ სუპერ ხატომ ახარჯინებენ ტყუილ უბრალოდ. აი არა ეხა მეტად. აუ, აი, ბიჭო რა. ეს დაწითი მეგობრებო, 10 ცუთია უკვე ვიდეოში ღებს. აუ, ვაკეთებდი და ფესი ძალიან. აუ, აი, აი, რატო რას აკეთებს ახლა? აა, მოვიდე, ვაი, სულ დამავიდე. მეგობრებო, ხო შეიძლება გადავიღო ვიდეოში ვიდეო, კაროჩე, წინა ვიდეოში ხმა არის მეგა კარგად. გამაში ხმა იყენა მგონი აწეული, კაროჩე რა. ოდნავ. აწეული რა, ანუ დიდ ხმაზე მქონდა რაღაც, ანუ პატარა ხმაზე იყო მიკროფონი. თამაში ხმა კარგად ისმოდა და მიკროფონს აუწიე, კაროჩე, მიკროფონის ხმას და მე მგონი კარგია უკვე. წამო ბარემ ერთი მატჩიც ვითამაშოთ ეხა. რითი ვითამაშო? პაიპერი მენანება. ეს ეხა მოხვედე და რო იმას ქნა, რავი. მეწყინება ძალიან. კაროჩე, წამოკოლ შევარდები მეგობრებო, ეხა უცებ მატჩი და დაგიბრუნდებით. დაიწყო ჩვენი მატჩიც. იმედია ბოტები არ არიან, იმიტომ რომ ბოტებში მუღამია რა აქ. კი გამისწორდებოდა უფასოს დასებია ეხა ბოტები, მაგრამ ისეთი ანუ არ მევასება რა. უსამართლო მოვიდა. მერობები და აი. აუ გადი არა, ცოტა დამაკლა. მიდი მოკალე ბიჭო. კაროჩე, უცებ ეს ნოკაუტის ეს რომ მორჩება დაგებრუნებით, იმიტომ გაივარ ხა და სპექტეიტი არ მინდა ნაბად. აა, უი, უცებ მორჩა, და იქ აღარ გვინდა მე მგონი. აუ, ეს რა ტვინის ბუღაურა. აუ, რატო დავხარდი? ისე მეგობრებო, კომენტარებში დამიწერეთ რანკედიმების გახსნის ის თუ გინდათ რა, ოფენინგი რა. წამო ერთი მატჩი კიდევ ვიყომაროთ ეხა 12 წუთი რა არის კაცო, ან 13. ერთი მატჩი ხა ვიყომაროთ და დავდებ. ეხა მეგობრებო, კაროჩე, კომპიუტერი, ანუ ჩემი არც არა, ანუ ჩემ კომპიუტერი, მე არ მაქვს კომპიუტერი რა და ეგ ვიდეო, ანუ ვიდეოებისთვის იმაშლები ხოლმე და სტრიმებისთვის, რომ იმას ვქნა. ჩემ მამიდაშვილისაა რა. ჩემ მამიდაშვილი უკვე დიდია კაროჩე და ანუ ხშირად აღარ აზის ხოლმე რა. მოდი რა. კაი რა, რამდენია ვაცილე? სიო მოკვდა. ეს იქნება ბოლო მატჩი მეგობრებო, ამას რომ ვრჩებით და დასრულდება ჩვენი ვიდეოც. ეს რა მაგარი ისაა, მენდი. აი გადი რა, აი ედგარი რატომ იხტება? ედგარი არის ყველაზე ნონ-სკილდ ბრაულერი, ძმა, აი მეზიზღება ედგარი. ბაზარი არა, აი მოხვედვა ასწორებს ედგარის ეხა ადვილი მოსახოდია პროსტ აი არა ძმა რა. გამპლობა რაღაცაა. უსკილო და რავი. დებილობა. კაროჩე მეგობრებო, სულ ეს იყო რის გადაღებაც მინდოდა. შემდეგი შეიძლება ვიდეოში გადავიღო, ანუ ბლინგების, ანუ ბლინგებით ვიყიდო რამე სკინი და გადავწყვიტო იმაში რა. დავწყვიტე რა სკინი უნდა ვიყიდო და ტავდება აუცილებლად ვიდეოს მაგის შესახებ. ეხა სულ ეს იყო ის გადაღებაც მინდოდა. შემდეგ ვიდეოში დაგიბრუნდებით აუცილებლად, მაგრამ ან შეიძლება ხვალ გადავიღო, ან ზე, არ ვიცი რა, კაროჩე. всё, ეს იყო ის გადაღებაც მინდოდა და აბა ჰეი და აბა ჰო. Peace.